გამოძიებას გულგრილობაში ადანაშაულებს აგვისტოში მოკლული დაჩი დარჩიას ოჯახი. ახლობლები აცხადებენ, რომ გამოძიებამ არ დააკმაყოფილა მათი მოთხოვნა და საქმეს მტკიცებულებად არ დაურთო მკვლელობის ადგილიდან ამოღებული სათვალთვალო კამერის ჩანაწერები. ოჯახის განცხადებით მიმდინარეობდა ზეწოლა მოკლულის მეგობარზე, რომელსაც ჰქონდა ინფორმაცია ჩანაწერების დეტალებზე. სასამართლო პროცესი გაურკვეველი ვადით უკვე მეორედ გადაიდო. Претензия გვაქვს გამოძიებასთან დაკავშირებულ გულგრილობაზე. შუამდგომლობა არ დაგვიკმაყოფილეს და არც განიხილეს ვიდეოკამერების ჩვენებაზე. გამოძიება ვალდებულიყო ამოეყო ეს კამერები, თუ არ ამოიღებდა, უნდა აეხსნა მიზეზი. კამერები არ ამოიღეს რაღაც ნაწილი ამოიღეს, გვითხრეს, რომ არაფერი არ ჩანს, აჩვენეს დაზარალებულ მხარეს, მაგრამ ეს ძირითადი კამერა, რომელიც ჩვენ გვაინტერესებდა, არ ამოიღეს.